ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო აკეთის მოსახლეობა გზისა და წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. სოფელში უგზოობის გამო გადაადგილება თითქმის შეუძლებელია. პრობლემა ასევე სანიაღვრე არხების არ ქონათ. რაც შეეხება უწყლობას, მოსახლეობა წყალს შორი მანძილიდან ეზიდება. ვითხოვთ წყალს. თავადი პრობლემა ეს ვარ დღესდღეობით შედაგეთ. მენელა გვარდება და მოგვარებად იქნება. წყალის პრობლემა გვაქვს, რა თქმა უნდა გვაქვს და თუ რამე იქნება, იმდე მივხედავ, ძალიან კაი იქნება და მაგდერი მიხედვით, რომ არა ასე შევა, ჭები ახლა და ძალიან თქული სხვა ხერხია. წყალობთ და ვედროებით ვიღებთ, რა თქმა უნდა და ზოგ მომენტში არ არის და სხვა კუთხიდან ვიდებით, კიდე ჭუჭლებით, რომ საფუჭი სიცხეები რომ არის, ასეთი ჭირვეულია წყალი ჩვენთან, არა. არის ადგილები, რომ შეიძლება წყალი მოვიდეს, თუ იქნება დაინტერესება თავრობის მიმართ და უყურადღება იქნება, ძალიან მადლიერი ვიქნებით, კიდე ერთხელ ამას ლაპარაკობთ და ცოტა უყურადღებობა არის მაგ რა თქმა უნდა, რომ ხალხს განამარტო ჩვენთან, ბევრ ადგილებში არ არის და ასე პრობლემური საკითხი წყალი მიწურებს. რომ გაწინდება გაუსარფლის პირობებია. ვერ გეიბლებ, ვალენკის გარეშე ვერ გეიბლებ. არავინ პატრონი არ ყავს. ნამდვილად გასაკეთებელია, ცენტრალურად გასაკეთებელია და შიდა გზები ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ეს აშკარაა. ხელდანახულია, რომ გზები აუცილებლად გასაკეთებელია.